საბა რას აკეთებ? წამოდი ერთად ვაჩვენოთ რა გრანდიოზული შეთავაზებები გვაქვს შავი პარასკევისთვის. მინდა შემოგთავაზოთ შავი პარასკევისთვის 1100 ლარის ნაცვლად 1450-ში მხოლოდ ეს ერთი მოდელი, ეს კონკრეტული მოდელია დარჩენილი. ასევე გვაქვს 1500 ლარის ნაცვლად 1200-ში, როგორც ხედავთ უკვე მარაგში 6 ცალი იყო და უკვე გაიწყო გაყიდვა. სქროლი 900 ლარის ნაცვლად 800 ლარში იდეალური შემოთავაზებით, ასევე ყველაზე გრანდიოზული შეთავაზება გვაქვს მეგობრებო, მოდელი UB-ზე. თუ მას შევიზდენ არსებული ბატარეით 48-50-ით, რაც უზრუნველყოფს 100 კილომეტრის გავლას, შეგვიძლია 500 ლარის დანამატებით შევიძინოთ 1100 ლარიანი ბატარეა პლუს 100 კილომეტრი. უშუალოდ მისი ფასი შეადგენს 4500 ლარს, მაგრამ 500 ლარის დამატებით 5000 ლარში შემიძლია შემოგთავაზოთ 200 კილომეტრი. მეგობრებო, რაც ძალიან კარგი არის. მეგობრებო, ეს ყველაფერი არ არის. ასევე გვაქვს გათამაშება. უშუალოდ მონაწილეობის მისაღებად საჭიროა შევიძინოთ 10 ლარიანი ბილეთი, რაც შესაძლებლობას მოგცემს შანსს, რომ მოვიგოთ მოპედი. ასევე ერთ პიროვნებას შეუძლია 15 ბილეთის შეძენა. თვის ბოლოს 30 ნოემბერს იქნება ღამის 8 საათზე გათამაშება, ჩატარდება ზუსტად აქ, ამ ადგილას, პროექტორის დახმარებით შეგვიძლია გამოვაჩვენოთ ეკრანი და ლაივ რეჟიმში წავიყვანოთ უშუალოდ გათამაშება, მეგობრებო. ის იღბლიანი, ვისი ტელეფონის ნომერიც ამოვა აი ამ მონიტორზე, ჩვენ მას დავუკავშირდებით და ვამცნობთ უმაგრესი მოგების შესახებ. შევდივართ iva.gz-ზე. ძალიან მარტივად ვაკლიკავთ, იქ გავეცნობით არსებულ ინფორმაციას და მარტივი მეთოდით ვიძებთ ბილეთს, მეგობრებო, წარმატებებს ვისურვებთ, დაგველოდეთ 30-ში საღამოს 8 საათზე TikTok live-ში გამოცხადდება გამარჯვებული. ასევე ივას live Facebook რეჟიმშიც მეგობრებო. სხვა დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ გვეწვიოთ iva.gz-ზე ან დაგვიკავშირდეთ აღნიშნულ ნომერზე. ყველას წარმატებებს გისურვებთ.